ჩვენ მოგიჩევა ჯამეთ ჩვენი მოღვაწეობის 6 თვიანი შედეგები მე გავაკეთე მოხსენება დღეს საბჭოში უშენ კონდა არაფორმალური შეკვეთრა და ეს ურთიერთქმედებაზე ურთიერთ ხანოშულობაზე თავისა და საბჭოს შორის იყო კითხები მე გონდა რომ ძალიან იყო და აგრესიული კითხები არ ყოფილა ანტაგონიზმი არ არსებობს ნორმალურ თანამშრომლობა მით აი დაახლოებით ესე შევაჯამეთ ჩვენი მოღვაწეობის მოხსენება გავაკეთე შეკითხვის პასუხი დავგეგმეთ რომ თვეში ერთჯერ მინიმუმ მე მოახერხე შეკვეთრა უმაღლეს საბჭოს ადაპტავრობასთან ერთდროული შეკვეთრა გავაკეთოთ და თუ კითხვები არსებობს უპასუხოთ. Ai da, hlăbite se, dar ușor concret bătut rămâne ca interesat și mi-le concret că vă Merobis candidat în comar copilă sau bă? Ehe bătuarea este calakis meria să zdrotul lui Bibs, care ați smeria să pun de sau bari, ar găba că am azi analize. Rame tu, gada zbuti lui Bibs, de care s-ar ar ce împrere cativa, eu vreau să analiz și mi-a ce da, nu mi-a smile, poate sunt Haris Azri. Tidi s-a gadrus lui Bibs, are gheg meba, ce un maxim al doar stilu, da, și de ghebuți cu încargati citrul. Potmut dat, futmut procente meti. Adgilobit, vitman tu lua și da să cnu ca gaude nu bari. Șenar ce nebuli, იგი გასაგადრულებელი არ ყოფილა და მომავალშიც არ იგეგმება. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ კვალიფიციური კადრი ამავდროულად ახლებითაც გადავახარო. ბატონი მიცნევა შეიძლება საპრეზიდენტო კანდიდატურას თუ არის ცნობილი ამ. როგორც ვთქვით, საზოგადოებაში გავრცელებული არის ირაკლი ალასანიას და კახი გალაძის კანდიდატურა. განიხილება თუ არა რომელიმე და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ამდენ კონკურენციას გაუწევს თქვენ. Და ვინ იქ? აი, ბოლო კითხვა ყველაზე იორია. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ყველა გაუწევს კონკურენციას და ყველა მოუგებს ჩვენი გულიდან მიცავნა დაასახელოთ. მე ასეთ წარმოდგენა მაქვს. Rame tu da mogi de bloba bici cargat, rogoria sa sa zoga de oba șirve, orive, coaliții și în coaliții sa da, naționalul mod robit, mimart. Dar ce e concret cu candidatul? Sunt tam șevi care vedem, e haos. Mă haos, ce mi-a orit, haos, ce mi-a candidatura. Mă gram arari sa uțile pentru ce mi-a candidatura ca vedes. Ce mi-a gwekneba, canhilova, sabcioze, albat șabat, anguiris. Ce mi-a dauge, mă tum rolul este basta, uiras. Acolo te se tigi gma, ჩვენ სულმა ლეგა იქებთ ალბათ ხორშებაც ყველაფერი გეცოდეთ. ეს ორი კანდიდატურას განიხილება. მე არ გავაკეთებდი რეაქციას. არ გავაკეთებდი რეაქციას, ვინ განიხილება. რამ განაპირობა თქვენი არჩევანი რომ თვეში ერთხელ შეხვდეთ აქ უჯრის მაგალითად დეპუტატებს. სამუშაოდ რამდენად მაყოფილი ხართ უმაღლეს საბჭოში? მე ვფიქრობ რომ თავრობაც წარმატებულად მუშაობს და უმაღლეს საბჭოში წარმატებულად მუშაობს. ისევე როგორც პარლამენტის და ცენტრალური მთავრობაც საკმაოდ წარმატებულად ფუნქციონირებენ და მუშაობენ. 6 თვის განმავლობაში ეს გაკეთება შეიძლება მაქსიმალურად კარგი შედეგები გვაქვს. მომავლისთვის უნდა გავაძლიეროთ ერთმანეთში ურთიერთობა, გამამკაცოთ ვერტიკალი. თუმცა ყველა თავის ფუნქციები აქვს. ჰორიზონტებიც უნდა თავის ადგილზე იყოს. და ბატონო, მართლობა. პატრიფონ მაინდები მეცადებოდა რომ დაპირისპირება არსებობს საჭირის მომასაბჭოსა და მთავრობაში. ანუ ხსმენია დამშვიდებელი კამერების ფენომენი. რაც მსმენია და რაც თქვენ ხსმენიათ, ეს ყველაც იქნება ზეგაც იქნება. ეს არის ნორმალური პროცესი. რაც მე ვხედავ, რასაც მე ვხედავ და უყურებ. რაც ხდება აჭარის ხელისუფლებაში, ეს იქნება თავრობა თუ უმაღლესი საბჭო, არის ძალიან ძალსაღი ურთიერთობა. არსებობს პოლემიკა, რაც საინტერესოა ძალიან. არსებობს ოპონირების მეთოდი, რაც ძალიან საინტერესოა და ეს ხელშეუწყობს უკეთესი გადაწყვეტილების მიღებას. მე ფიქრობ, რომ ის რაც დამოკიდებულება რაც ამ თავრობასა და უმაღლეს საბჭოს შორის, ვერც ერთ შემთხვევაში დაპირისპირებას ვერ დავარქმევ, მაგრამ კამათი მიდის საკითხებზე და ეს არის ძალიან კარგი და ეს ასო. ჯამალანა მარგველაშვილის შრომის კოდექსს აკითხებს მარგველაშვილი და კობადავიჩიშვილმა განაცხადა რომ მინიშვილი ვიცე-პრემიერის კანდიდატურა დაწესებული თანამდებობიდან. თქვენ რა თქვენ როგორ აფასებთ ამ შრომის კოდექსს და რა სიტყვით მარგველაშვილის სახელმწიფო კობადავიჩიშვილი ძალიან უყვარს ხეთრი განცხადების გაკეთება ეს მისი ხელწერაა და მე აღარ უპასუხებ მას. რა შეიძლება მარგველაშვილის განცხადებას მე ვიზიარებ თავიდან ბოლომდე. შრომის კოდექსის შემოღებაზე ინიციატორები ვიყავით ძალიან ბევრი და ერთ-ერთი ვიყავით მეც გახდით ის რაც არსებობდა წინახელის უფლების პირობებში ეს იყო საშინელება დაკირებულს პრაქტიკულად არავითარი უფლებები არ გააჩნდა და ის რაც ხდებოდა რაც უნდა მოხდეს ნორმალურ შემთხვევაში მეორე მხარეს ვიცით ყოველთვის გადახრა როდესაც რამე არა გვაქვს და მე ეს საშუალება გვაქვს მეორე მხარეს გადახრა ვიცით მე მგონი ეს მოხერხდა პირველი მოსმენის შემთხვევაში განხორციელებულ კანონპროექტთან დაკავშირებით რომ გადაჭარბებულად მეტი უფლებები მისცეს. მეტი უფლებები არ არსებობს დაქირავებულზე, პრინციპში ნორმალურია, ნებისმიერი უფლება შეგვიძლია დაქირავებულს მისცეთ, მაგრამ ჩვენ რეალობა არ უნდა დავკარგოთ და არ უნდა დაგვავიცნეს, რომ დღესაც მოხსენებაში გავაკეთეთ, აქაც შემილია გამიმეორო. ყველაზე დიდი უსამართლობა, რაც უფებს დღეს საქართველოში,
იმ პირდაპირ უსამართლობის აღმოფხვრის შემდგომ მე მაქვს ხედელობაში ძალა თუ რაც ტოტალურად ხორციელდებოდა საქართველოს მოსახლეობაზე და ახალი მთავრობის მოსვლის შემდეგ გამოიკვეთა ყველაზე დიდი უსამართლობა დარჩა ის რომ საქართველოსში საქართველოს მოსახლეობას არ შეუძლია სამუშაო ადგილების შოვნა და დასაქმების ტოტალური უმუშევრობა არის ყველაზე დიდი უსამართლობა და ყველაზე დიდი პრობლემა დღეს ჩვენს ქვეყანაში დასაქმება შეუძლია ინვესტორს შეუძლია ბიზნესს ამიტომ ჩვენ თუ დღეს მოახერხეთ და გადავხარეთ მეორე მხარეს და ზედმეტი უფლებები მივეცით დაქირავებულს ზედმეტი არ არსებობს კიდევ მეორე რამდენიც არ უნდა იყოს შეღავათი ყოველთვის კარგია მაგრამ უნდა ვიფიქროთ მეორე მხარეზე ინვესტორს არ უნდა გაუფიჭოთ არ უნდა დაუკარგოთ მადა იმისა რომ შემოვიდეს საქართველოს და ინვესტიციები განახორციელოს თუ ჩვენ თავშივე მოახერხეთ ის რომ ინვესტორს ინტერესი დააკარგა ეს ყველაზე დიდი უსამართლობა ის რომ ის უმუშევარია საერთოდ აი ეს დაგხვდება და შეგხვდება ხელში ყველაზე დიდი უსამართლობა რომ საერთოდ არ შეუძლია სამუშაო ადგილი შექმნა ამიტომ ეს სამუშაო ადგილები უნდა შექმნას ინვესტიციებმა და უნდა შექმნას ბიზნესმა თუ ბიზნესმი თავიდანვე ჩვენ ავაშანტაჟებთ ვერ მივიღებთ შედეგს აი აქ უნდა ვნახოთ ჩვენ ოქროს კვეთი რომ და თუ გნებოთ ჩვენ პოზიციას მოგახსენებთ და მე ჩემი დამოკიდებულებას პარლამენტარებს მე ვუთხარი რომ როდესაც კამათია რომ ევროპულია თუ თლათ ევროპული არაა და როგორი შრომის კოდექსი უნდა მიიღოთ და გარკულ კანონპროექტის ნაწილზე მიდის კამათი რომ 50-50-ია ვის მხარეს უნდა გადაიხაროს ეს დაქირავებულის თუ დამქირავებლის მხარეს ჩემი პოზიციაა რომ დამქირავებლის მხარეს ისე კი არა ძველზე კი არ ვკამათობ აი როდესაც შრომის კოდექსი გვინდა ევროპულ დაუმსგავსოთ და იქაც არის პოლემიკა გარკულ საკითხებზე ახლოს ავართ რომელ მხარე დავიჭიროთ და დაქირავებულის დამქირავებლის ამ ეტაპზე უნდა დავიჭიროთ დამქირავებლის მხარე აი სამ აქვს ხედველობაში რომ მას კონდეს სურვილი იმისა ინვესტორს კონდეს სურვილი იმისა რომ ინვესტიციები განახორციელოს მომავალში კიდევ დაიხვეწება ჩვენი შრომის კოდექსი დაემსგავსება ევროპულს ევროპის ერთ-ერთი ქვეყნის შრომის კოდექსთან იქნება ახლოს იქაც არის ევროპაშიც არის განსხვავებული შრომის კოდექსები თქვენიცით რომ სხვადასხვა ქვეყნებს საფრანგეთს და გერმანიას განსხვავებული აქვს სხვა პირობები ჩვენ უნდა მოვახერხოთ და პირველ ეტაპზე და ამ ეტაპზე ადამიანური პირობები შევქმნათ დაქირავებულებს მაგრამ ინტერესი არ დაუკარგოთ ინვესტორებს პირველი მოსმენით პროექტს რომელსაც აკრიტიკებს მარგველაშვილი აბსოლუტურად ვეთანხმები და მეც იგივე რეაქციები გავაკეთე და პარლამენტარებთან გონდა საუბარი რომ არ შევაშინოთ ინვესტორები თუ ინვესტორებს შევაშინებთ ჩვენ შეგვიძლია საუკეთესო შრომის კოდექსი შევქმნათ ეხლა რომელიცაც ვიამაყოთ თელსოფლიოში მაგრამ სამუშაო ადგილები არ შეიქმნება და ეს იყო ძირითადი უსამართლობა დარჩება ისე კი ექნება პირობები მაგრამ არ ექნება სამუშაო ადგილები აი ესაა პრობლემა ეს თქვენი განცხადება სერგეი კოსტანა კავშირებით ვისთვის იყო შეურაცხყოფა და ასეთ შეურაცხყოფას არასდროს არ შეიძლება ასევე პრემიერ ასევე შოფის მეურნეობის მინისტრთან ეს ჩავიდა ასევე არ არის ეს ერთ-ერთი თემა არა ეს უკაცრავად ეს უკაცრავად რა იყო შეურაცხყოფილი თქვენი განცხადების გამო რომ სერგეი უკროვეთ საკეთებს ვიდრე რამეში აი მაგ საკითხს მაგ ნაწილში შეფოთშორის მე ჩავასწორებ და მე მქონდა შეცდომა და კარგი რომ მომეცი საშუალება თუმცა ახალი განცხადება რომ მოეს როგორ გადაიქაშო საგაეგეთებია უფრო კარგად უფრო მეც ვიტყოდი კობას სასარგებლოდ რა თქმა უნდა მე დავუშვი შეცდომა როდესაც კობაზე გავაკეთე ის რომ მას ეშინია მთავრობაში მუშაობა და უარის გაცენა ხელისუფლებაშიც თავდაცვის მინისტრობაზე მას აქვს ნამდვილი გმირულობა შეგაკეთებული მე დავარკვი ეს და კობაში მილე შევაკო 2004 წელს შეიძლება პარლამენტმა მიიღო ის უსახური კანონი კანდიდატურაზე პრეზიდენტს როდესაც მეანიჭა კანონსაზღვრული უფლებები კობა დავითაშვილმა ყველაზე მაგრად ამოიღო ხმა ამის წინააღმდეგ და ამიტომაც თქვა უარი წინა ხელისუფლებაში მუშაობას ამიტომაც იმ შემთხვევაში როდესაც მე ვთქვი გადავაჭარბე და ბოდიშს მოხდას მინდოდა მაგრამ დღეს აღარ მოვიქვი რამე თუ მან კიდევ ახალი მკვეთრი განცხადება გააკეთა ჩემი აზრით უსაფრთხოა იმ შემთხვევაში მე არ ვიყავი მართლა და კობა გმირულად მოიქცა და არა შეეშინა მთავრობაში მუშაობა. მაგრამ კობამ თქვა რომ თუ დამნიშნავენ მე ან ეკონომიკის მინისტრი ან სოფლის მეურნეობის მინისტრთან რომელიმე რეგიონ ჩამბარებენ მე დავამტკიცებ რომ მე შემიძლია მთავრობაში მუშაობა თქვენასაც. ფოტო შორის მე ვენდობი კობას მაგხრი კობა არის სამაო პრინციპული და შეიძლება მას ჩავაბაროთ ნებისმიერ მინისტრობა შეუძლია კობას და რეგიონის ხელმძღვანელობა შეუძლია. კობას სიმკვეთრეები ეს დაბალანსებაც შეიძლება შეძლოს მომავალში. ჯემალანაიძესა და თქვენ შორის თუ მოხდა შეხვედრა, ქალაქ ბათუმის მერსა და თქვენ შორის თუ მოხდა შეხვედრა, საუბრობენ რომ საკადრო ცვლილებები სწორედ აი ამ შეხვედრის შემდეგ გადაწყდა, რომ არ მოხდება. ბათუმის მერის დანიშნა არ არის ჩემი პრერიგატივა. მე მაქსიმალურად ვცდილობ
რომ არ გადავაჭარბო ჩემს უფლებამოსილებას, ამავდროულად გუნდს დავეხმარო, რომ მათ განახორციელონ ის რაც მათ ევალებათ და არა მე. Ჩემი სახით, ჩემთან იყო განხილვა ამ საკითხის და მე გამოვთქვი ჩემი აზრი და არა მეტი. ვისი ვალდებულებაც არის, ვისი მოვალეობაც არის და როგორი არის კანონმდებლობა მერთან თუ განგებლებთან დაკავშირებით, ისე განხორციელდება და არა ის რომ მე გადავწყვეტო ყველა საკითხი. კანდიდატებზე იყო საუბარი. ვალერი თელიაძე რომ კანდიდატებზე თუ იყო მერობის სავარაუდო კანდიდატებზე საუბარი. ბევრი ბევრი იყო საუბარი იყო ძალიან. პირველი მაისის აქციის დარბევასა და ასე პარალელს გავაკეთე ვაჭარის სამართლის უფროსისა და საიას იურისტების დაპირისპირებას, როცა მოხდა ძალიან ძველი თემებია, ძალიან ძველი თემებია. აბა ახალი თემა არის. Nu gândeam că arăgă. Cartele mezgăurile și să tu cartim. Cartele mezgăurile. Salșe și romul. Salșe și romul. A, da, da. Cartele mezgăurile. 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 Cartele